შეკვირდი რომ დაგაკავებდი სისხლის სამართლებრივი წესით. ეს არის სიტყვები, რომელიც უთხრა გუშინ მილიციელმა და არა პოლიციელმა ჩვენს უკანონოდ გატაცებულ და ამ დრომდე პოლიტიკურ პატიმრობაში მყოფ თანაგუნდელ გელა ხასაიას. ეს სიტყვები ზოგადად გელას წინააღმდეგ მიმართული ის რეპრესიები, რასაც წლების განმავლობაში ვუყურებდით. ის რომ ამ მუხლით არაკავებენ რეალურ დამნაშავეებს, მაგალითად რომლებიც კალაძის შტაბიდან გამოვარდნენ და ადამიანებზე, ქალებზე, გოგოებზე ფიზიკურად იზალადეს. ის რომ გელას მიმართ ხორციელდებოდა აქტიური დისკრედიტაციის კამპანია და ზოგადად ის რომ გელა ადამიანი რომელიც ბოლო წლებში განსაკუთრებით და ბოლო თვეებში აქტიურად აჟღერებს პოლიტიკური პატიმრების სათქმელს, მათი ოჯახის სათქმელს, ეს ყველაფერი ერთ პაკეტში მიუთითებს იმაზე რომ გელა დღეს არის მორიგი პოლიტიკური პატიმარი. ოღონდ აქ მნიშვნელოვანი და მთავარი რაც არის და რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორც საზოგადოებამ და ამ ქვეყნის მოქალაქეებმა. სინამდვილეში რისთვისაც ამას რეჟიმი აკეთებს არის ერთადერთი იმისთვის რომ დანერგოს შიში რომელიც საბოლოო ჯამში ჭამს თავისუფლებას და ეს თავისუფლება გელამ ყველაზე უკეთ იცის, იმიტომ რომ მას არ ეშინია, მან ზუსტად იცის რომ ადამიანი რომელსაც შეეძლო რომ დროებით ოკუპირებული აფხაზეთიდან გადმოსულიყო მიუხედავად ბარიერების გარეშე, გაემჟღავნებინა იქ მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების პრობლემები, მოეგვარებინა ისინი აქედან ამდენი ასეული კილომეტრის დაშორებით ამ ადამიანს ვერ შეაშინებენ და ჩვენთვის მნიშვნელოვანი რაც უნდა იყოს არის ის რომ როგორც გელამ მიცა პირობა სხვა პოლიტიკურ პატიმრებს რომ ის იბრძოლებდა ბოლომდე მათი თავისუფლებისთვის, ჩვენც ასე უნდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ერთადერთი რაც უნდა ვიცოდეთ, უნდა გავიდეთ ბოლომდე, გამარჯვებამდე, რადგან ყველა მსგავსი დაკავება, ის რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ზეპირ სიტყვიერი განცხადებების გარდა ვერაფერს ვერ ავრცელებს, ის რომ ამ დრომდე არ არსებობს დადგენილება, ეგრეთ წოდებული დანაშაულის კადრები და ასე შემდეგ, ის რომ დანაშაულიც ვერ შეკერეს, მიუთითებს მათ ქაოტურ პანიკურ მდგომარეობაზე. ამიტომ ეს პანიკური მდგომარეობა უნდა გამოვიყენოთ ჩვენი პოლიტიკური პატიმრების თავისუფლებისთვის და საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრობის მანკიერი ტრადიციის დასრულებისთვის, გელას თავისუფლებისთვის და სხვა 70-მდე მეტი პოლიტიკური ტყვის თავისუფლებისთვის და ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის.